მოგესალმებით, ჩვენ ვართ ჯგუფი სპექტრუმი და წარმოგიდგენთ პროექტს თვითნაკეთი პორტატული სპექტროგრაფი ფოტოსფეროს ოპერატიული მონიტორინგისათვის. მოსახლეობის ზრდასთან ერთად იზრდება პრობლემა მათი საკვებით მომარაგება. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ეგრეთ წოდებული სპექტროგრაფი, რომლის მთავარი დანიშნულება მდგომარეობს იმაში, რომ ფოტოლში არეკლილი და გასული სინათლის ანალიზით გვაჩვენოს თუ რაიმე მავნე ბაქტერია ან რაიმე დაავადება ხომ არ აქვს მცენარეს. ამ მიზნის სისრულეში მოსაყვანად კი დავწერეთ პროგრამა პასკოს სენსორისთვის, რომელიც ძირფესვიანად გამოიკვლევს სხვადასხვა მცენარეს სპექტრალური ანალიზის საშუალებით. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ძველი სპექტროგრაფისგან განსხვავებით, ახალ სპექტროგრაფს შეუძლია პორტატულ დისპლეიზე გვიჩვენოს სპექტრალური ანალიზი ციფრული დიაგრამით. ხოლო რაც შეეხება სპექტროგრაფში არსებულ ოპტიკურ სისტემას, კი ავთო გაგვაცნობს. სინათლის წყაროდან ამოსული სინათლე გაევლის ლინზაში, რომელიც არა პარალელურ სინათლეს აქცევს პარალელურ სინათლედ. პარალელურ სინათლედ ქცეული სხივები დაესხივება ოპტიკურ სისტემას, რომელიც შედგება დიფრაქციული მესისა და სარკისაგან. სარკის ამ ნივთიერებებზე დაყრდნობით დასხივებული სინათლე აირეკლება სარკის მეშვეობით და არეკლილი სინათლე გაევლის ლინზაში, რომელიც ცალკეული ფერის მიხედვით დააჯგუფებს სინათლეს და შესაბამისად შედეგად მიიღეთ ეკრანზე მკაფიო სპექტრს. მეცნიერება იწყება იქნა, სადაც იწყება გაზომა. გაზომა კი შეიძლება როგორც ახაზავით და ასე შესაძლებელია ჩაუტაროთ ფოტოსესია მცენარეს, რომის შედეგად კომპიუტერს გავაგებინებთ, მიცეთ შესაძლებლობას, რომ გაიგოს რა ზომის, რა სიმაღლის, რა წონის და რა მოცულობის მცენარე. შესაბამისად, ჩვენ გვეძლება საშუალება გამოვიკვლიოთ თუ რა დაავადება აქვს მცენარეს და რა მაკროელემენტების ნაკლებობა. ამ ყველაფერს გამოხორციელებთ განახლებული სპექტროგრაფის დახმარებით. სპექტროგრაფის მიღებულ შედეგებზე და მონაცემებზე დაყრდნობით, შევეცადეთ შევხედოთ მარსის კოლონიზაციის თემას. მარსზე სათბური განთავსებული იქნება კრატერში არსებულ გვირაბში. ამ სათბურის შესაქმნელად გამოვიყენეთ იკოსაედრის ფორმა, რომელიც არის პლატონის უმარტივესი სხეული და იძლევა მაქსიმალური სიმყარის გარანტიას. მარსის სათბურში გამოყენებული იქნება აეროპონიკის, ჰიდროპონიკისა და ლედგანათების ტექნოლოგიები. იმისათვის, რომ მცენარის ფესვა დაიწყოს ზრდა, საჭიროა ჟანგბადი. და იმისათვის, რომ მცენარის ფესვის ბუსები განვითარდნენ, საჭიროა წყალი. ამიტომ ვიყენებთ ჰიდროპონიკისა და აეროპონიკის ტექნოლოგიებს ერთად. ასევე ვიცით, რომ მცენარის განვითარებისათვის საჭიროა გარკვეული ტიპის განათება. საბოლოოდ კი შეიძლება ითქვას, რომ ამ პროექტის განვითარების შემთხვევაში, განვითარებისა და განხორციელების შემთხვევაში, ჩვენ საფუძველს უდებთ მარსის კოლონიზაციას.